შენიშნას მიმის გამირიდები ნუაც გამზარდა და მომცელა ეს მეორე კასტინგია. ამ შოუში ყველას აქვს შანსი რომ საკუთარი ნიჭიერება ჟიურისა და მაყურებლის წინაშე დაამტკიცოს. თეატრის შესასვლელთან კონკურსანტების გრძელი რიგი დგას. ბევრი მათგანის ცხოვრებას ეს დღე მთლიანად შეცვლის. ცოტა დარჩა ნიჭიერის კასტინგის დაწყებამდე. და რა მაგარია, ხტები? ჩაშვები? მაგნიტო. თიკა. სულ 10 წამი დამჭა იმისთვის რომ ამ სიჩუმით დავტყვე. შენ ვერ წარმოიდგენ აქ ცოტა ხანში რა მოხდება. მოგესალმებით ყველას. გრძელდება ნიჭიერის კასტინგები და ეს არის მესამე ყველაზე მაგარი სეზონი. დარბაზი უკვე სავსეა, ყველაფერი მზად არის. ჩვენ ისღა დაგვრჩენია მოეხმოთ ნიჭიერის ჟიური. მაშასე. რუსთავი ორის პროგრამირებისა და მარკეტინგის მენეჯერი გეგა პალავანდიშვილი. ფერი მზად არის. მონაწილეებს ფოიეში მოუთმენლობა ეთქობათ. აი ამ ყმაწვილებს კი მგონი არსად ეჩქარება. არა, აშკარად ეთქობათ, რომ საკუთარ შესაძლებლობებში დარწმუნებულები არიან. თუმცა, ნახო. ჩვენ ვართ ანსამბლი Dream Walkers-ი. Dream Walkers-ი? კი, რა შუაში? Dream Walkers-ი. ჩვენ ვართ ჯგუფი Dream Walkers-ი. სახელი არ უნდა. Walkers, ბიჭო. Walkers. Dream Walkers. ჩვენ ვართ ჯგუფი Dream Walkers-ი. აუ, Dream Walkers. Walkers, ბიჭო, რა ხჭირს? Dream Walkers. ხო. ძალიან მოგწონს საქმე, რომელსაც ვაკეთებთ. ჯო. ჩვენ ვართ ჯგუფი Dream Walkers. თუ ჟიური მგვითხრა რომ არ ვარგიხართ და არ ხართ კარგები, შევეშვებით ამ საქმეს, არც სახლში გავაკეთებთ არაფერს, არც სხვაგან.
გიხარ? ძალიან ხარ. ჩვენ ვართ ჯგუფი Dream Walkers-ი. რა შვებით? ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ზაშვებით. მეტყვი ხა, ესენი ისე გამოიყურები, რომ რაღაცა ხმებში დადგებენ რა. ქენით მაშინ. კარგით. I'm shuffling. What the fuck, dude? Sexy and I know it. Sexy and I know it. Oh my god, it's here! I'm shuffling. Raiqo, vets me ver gavige, mara rats iqo kai iqo ashbarat. Kai iqo? Ragats kai iqo, mara raiqo ver khteb. Eti gamakede vinkha. საიდან მოხვედით? დანი, საზონა, თენკა. საიდან არის დანი, საზონა, თენკა. ზესა ფონი წოფილა. მე მომწონს რომ ამ ბიჭებს აქვს სტილი, აქვს იუმორი და ნიჭი და ხა კიდე რამე ჭირდებათ? მეტი არაფერი. კი. ხო, ერთი კი ამისგან, მეორე კი ჩემგან, ანუ შეიძლება მესამე კი შეგან, შეგან სამი. გადასული ხარ შეგეთი. ბიჭების ეკვა ნამდვილად ეფექტური გამოდგა. გლდანმა, სანზონამ და თემკამ სამი კი მიიღო. ხოჩა ბიჭებო, ისე რასაც აკეთებთ, მაგას ცეკვა ჰქვია. თანაც, კარგი ცეკვა.